მოგესალმებით, ვიცხებ გადაცემას საუბრობ ქორეოგრაფიაზე. დღეს ჩემი სტუმარია ანსამბლ სუხიშვილების ძველი თაობის მსახიობ მოცუკავე სოლისტი, ასევე ანსამბლ ბათუმის მთავარი ქორეოგრაფი ბატონი შალვა გოგუაძე. ბატონ შალო, მოგესალმებით. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ გამონახეთ რო და დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი ბრძანდებით. მოდით ტრადიციულად პირველ კითხვაზე გადავალ, ასე ვთქვათ. აი, როგორ გაიხსენებთ ბავშვობის პერიოდს, როგორ გარემოში იზრდებოდით, როგორ ეზიარეთ ქართულ ცეკვას, თქვენი პირველი ნაბიჯები აი ამის შესახებ, რომ გითხრათ ორი სიტყვა. ანუ გაიხსენე მანამ, მე მინდა ყველას მოგესალმებდა თქვენს გადაცემას, რა თქმა უნდა. ძალიან დიდ საქმეს აკეთებ, ქართულ საქმეს, საშვილთაშვილო საქმეს ამისთვის. ძალიან დიდი მადლობა მინდა, გულითადად და აი გული სიღრმიდან მინდა ეს სიტყვები რომ წამოვიდეს ასე გეუნებით, რა რასაც გძნო. დიდი მადლობა, აი გენიალური მოცეკვავეები გადაიღეთ და დაუვიწყარი სახეები, რომელმაც დაუვიწყარი სახეები შექმნა ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიაში. ეს მატიანეს რჩება ისტორიას და ძალიან დიდი საქმეა, მე ვთვლი რომ საშვილთაშვილო საქმეს აკეთებ და კიდევ ერთხელ უღრესი დიდი მადლობა მინდა თქვენს ჯგუფს გადაუხატო. რაც შეეხება ჩემს ავტობიოგრაფიას, ჩემი ბავშვობა რო გავიხსენოთ, შემოქმედებასთან დაკავშირებით მეორე კლასიდან 8 წლის ვიყავი, როდესაც მოხდა ზიარება რა ხელოვნების პიონერთა სასახლეში. გამზელი ქორეოგრაფი გივი ჩიხლაძე, ცნობილი ქორეოგრაფი იყო საკმაოდ ესეთი და აქ ამ ანსამბლში მერცხალი იყო ეს ანსამბლი, ეხლაც არის, ძალიან დიდი ხნის ეს არის ანსამბლი არის და წარმატებული წლების მანძილზე წრე იყო, სადაც ბატონი რეზო ჭანიშვილი და თამაზ ბეჟანიძე გვასწავლიდა პირველი აი დაწყება, სადაც ფეხი ავიდგი. აი ეს ხალხი იყო და მე წლების მანძილზე აი ეს სიტყვა სიყვარული პატივისცემა, რა ვიცი, ეს დიდი ცოდნა რაც ამ ადამიანებს ჰქონდა 60 წელს ვასრულებდა, თითქმის აი აქამდე მომყვება რა და ნუ ჩემს ჩამოყალიბებაში ძალიან დიდი წვლილი მიუძღვის ბატონ რეზო ჭანიშვილს. იმიტომ რომ მოხდა ისე რომ წლების მანძილზე შემდეგ აჭარის სახელმწიფო ანსამბლის ამას ვიტყვი მე ბატონ ენვერზე, ეს ფენომენი იყო, ფენომენური ფერონება იყო ქორეოგრაფიაში საერთოდ, აუცილებლად ორი სიტყვით და მეტით ალბათ რასაც მოვახერხებ, რა თქმა უნდა. მაგრამ მოხდა ისე რომ სანამ სუხიშვილის ანსამბლში გადავიდოდი სამშაბათ ქუთაისის სიმღერათა ცეკვის სახელმწიფო ანსამბლი ყალიბდებოდა. პირველი პიონერები ჩვენ ვიყავით და ბატონი რეზო იყო მთავარი ქორეოგრაფი, ჩემო ჭკოლსელი იყო დირექტორი და სამხატვრო ხელმძღვანელი მოთბარი. და აი აქედან გამომდინარე ეს წლების მანძილზე ეს ბავშვობის წლები რაც გავატარე ამ ადამიანთან და თამაზ ბეჟანიძე, მე ბატონი რეზო თბილისში წავიდა და იმისი ჩამოსვლა ქუთაისში მოხდა და მე ისევ დაკავშირება და როგორ გითხრათ ახლა ის საწყისი ფორმა რაც უნდა იცოდეს მოცეკვავემ და სწორი აღზრდა მოცეკვავეს ამ ადამიანების ხელში მოხდა და ბატონ რეზოს ძალიან დიდი გავლენა აქვს ამ მხრივ ჩემს შემოქმედებაზე, თუ შეიძლება დავარქვათ შემოქმედება. სუხიშვილების ანსამბლი, რომელიც ქართველი ერისთვის, რა ვიცი, აი უდიდესი საგანძურია რა რო იტყვენ. აი ამ ანსამბლზე რა სიტყვით, როგორ მოხვდით ამ ანსამბლში,
რა იყო ამ ანსამბლის ნიშა, რით გამოირჩეოდა სხვა ანსამბლებისაგან? გეტყვით, ეხლა რა ხდება? ყველა მოცეკვავეს, მე მგონი, განსაკუთრებით იმ დროისთვის, თუ აი გულით, სულით, მოწოდებით მოცეკვავე იყო, ყველა სურვილი იყო, რომ მომხდარიყო სულიშვილის აკადემიურ ანსამბლში, ქართული ცეკვის აკადემიურ ანსამბლში. მასაც ხელმძღვანელობდა ორიფეები იმ დროისათვის და ფენომენალური ეონებები, რომელმაც შექმნეს ეპოქა. ბატონი ილიკო და ქალბატონი ნინო რამიშვილი და შემდეგ ბატონმა თენგიზმა გააგრძელა ეს ყველაფერი, ხო? თავისი ნიშა ჰქონდა, რა თქმა უნდა, აბა ისე ვერც ეს ბრენდი ისე სხვანაირად ვერ შეიქმნება. საუკეთესო მოცეკვავების ნაკრები იყო რა, ერთი მე არ მინდა ჩრდილი მივაყენო არც ერთ ანსამბლს, იმას არ ვამბობ, რომ აი ჩვენ დროსა ჩვენ მოცეკვავდით, ჩვენი თანამედროვე მოცეკვავებია, ჩვენი თაობის ყველა ანსამბლში იყო უძლიერესი მოცეკვავები, ამათ სახელ და გვარებსაც ჩამოვთვლი შემდეგ. არ მინდა რომ გამომჩეს და ამიტომ ვიკავებ თავს. ჩემთვის აი პარადოქსია და ჩემი მოსწავლე უფრო ადრე მივიდა თვითონ თეთრაძე, თქვენ გაჩოდგენე რა ეს ესეთი უძლიერესი უნიჭერესი მოცეკვავე იყო ბიჭა, ვინემ მე შემდეგ მოხდა ჩემი აი უფრო განაპირობა აი ბატონ თემური ქორიძე, აი თემური ქორიძე, ბადრი ესათია, გია გურგენიძე, აი ეს ხალხი რო ჩემთან ნაცები ქონდა ამ ხალხს გამეგეშენ და აი ფიახ ფუტაი სახელმწიფო ანსამბლში ცერტად ვიყავი და ის ერთი თაობა და განსაკუთრებული მეგობრობა და რა თქმა უნდა ხელოვნება რაზეა საერთოდ პატევისა და პრივილეგიას სუხიშვილის ანსამბლში ცეკვა ესე ადვილი არ არის და იმ დროისათვის მე ცოტა დავაგვიანე ერთი სიტყვით რო ვთქვა, იმიტომ რომ ოჯახი მყავდა უკვე შექმნილი ფუტაიში, რაც მადლობელი ვარ უხალიღნების, იმიტომ რომ ეს უფლის წიაღში იქნება ყველაფერი, ოჯახი ადლიციდან მოდის, მას ამწუწუნებ ამ მხრივ, რომ აი რაღაცა დავაგვიანე, არა, ისე როცა უნდა მივსულიყავი, მაშინ მივედი. მაგრამ უშუალოდ ამ ბიჭების მაინც აი თანადგომით თუ აი როგორ უნდა ჩავთავო და აი მოცეკვავეების, ვინც იმ დროისათვის ცეკვავდნენ, მე სამწუხაროდ ჩვენი თაობის არის ერთი თაობით ჩვენზე უფროსები, ვინც იყვნენ, აი თემურ ხოზაშვილი, გენიალური მოცეკვავე, რა ვიცი მანერით, რა ვიცი რა უნდა ვილაპარაკო, ეხლა არ მინდა რა, ძალიან მთელი საქართველო იცნობს და მთელი საქართველოს ახსოვს მისი ცეკვა და მანერა, რა ვიცი მე ძალიან ქეცვიხი მისი ხელოვნების წინაშე. ჩვენი ბატონი ზაურ პაპიაშვილი, ცაცგურა, სარგებლობ შემთხვევით და 70 წელი შეუსრულდა ამ ადამიანს და მინდა ყველაფერი საუკეთესო უსურვო. მას აქვს ძალიან დიდი, როგორ გითხრა, აი ნაღვაწი აქვს, იცი? და მე ვფიქრობ, რომ არ არის ისე შეფასებული და დაფასებული რა იმ დონეზე, როგორც უნდა იყოს შეფასებული. ძალიან მიყვარს ეს ადამიანი, იმიტომ მიყვარს, რომ ვისაც ცეკვა უყვარს, გულთან აქვს მიტანილი, არ შეიძლება რომ არ პატივს არ ცემდე. უდიდეს პატივს ცემ. ყველა სასიამოვნო ის არის, რომ თქვენ არის დიდი ხელოვანები, ასე აფასებენ ამას. არა, ეს ფაქტი არის და ეხლა ჩვენ რომ საერთოდ გვინდოდეს აგას თაობა იტყვის და თაობა შეაფასებს ამას, ხო? ჩვენ რა ვიცი, თაობა უნდა შეაფასოს აბსოლუტურად და ეს წინა თაობა იყო, რომელმაც მართლა განაპირობა და პატარა ინსპირაციის სახეც მოგცა რა. იქეთ ის ერისიონი არის ახლა, ხო, სახელწოდებით სიმღერა ცეკვის სახელმწიფო კავშირის ანსამბლში. უნიკალური მოცეკვავეები იყვნენ, კაცო, ვიკაც მამარდაშვილი, ჩანი წიე, ანგულკავთარაძე, რა ვიცი რა, უნიჭერესი კაცი. ბატონ შალვა, აი როგორი იყო ქალბატონი ნინოს მუშაობის სტილი? აი როგორი იყო სიტყვაზე სამუშაო პროცესში, როგორი იყო მის გარეთ? პირად ურთიერთობაში ძალიან უშუალო იყო, მაგრამ თვითონ აი სარეპეტიციო დარბაზში იყო ძალიან მკაცრი, მომთხოვნი, მკაცრი და მომთხოვნი რა. პროფესიონალი ადამიანის მხრიდან ეს ჩვეულებრივად ახმულია ნორმალურად, იმიტომ რომ სხვანაირად არ შეიძლება, ხო? დისციპლინის გარეშე დიდი საქმე არ კეთდება და ამ დონეზე, როგორი დონითაც ჩვენ ხედავთ ამ ანსამბლს, ეს არის ბრენდი. მსოფლიოში ერთ-ერთი ცეკვის გამორჩეული თავისი სახით ანსამბლია, რომელსაც წლების მანძილზე დიდი მოცეკვავები ცეკვავდნენ და ასრულებდნენ
მარტიებს და ნუ რა ვიცი ხელმძღვანელებს ისეთი რაღაცა ნიჭიერი თაობა შეიხარა რა დღემდე ასე არის ილიკო ნანო იციან თავისი საქმე რა და აი ამ დანატოვარც უძღებიან ისე როგორც უნდა დაუძღეს ხელოვანი ადამიანი და რა ვიცი მე ბედნიერი ვარ იმ ხრივ და პრივილეგიაც და პატივიც იყო რომ აი ამასაფში მომიწია გარდაულწები კი არა და 14 წელი ვიცებ ეს არ არის პატარა რა ასეთო მაგრამ იყვენ იქ ომარ ხურჩიძე იყო 27 წელიც მომიწია მადლობა რა უხავს რომ ამ ადამიანებთან მქონდა ურთიერთობა სოსო ბია აც გარდაცვლილი ჩვენი გიორგევიჩი ბატონ შალო აი გარდა სხვა ცეკვებისა ყაზბეგური ცეკვა თქვენ ასე ვთქვათ სავიზიტო ბარათად იქცა და დღევანდელი თაობაც კი აი ამ იდეალზე იზრდება ასე ვთქვათ რა უნდა გააკეთოს მოცეკვავე იმისათვის რომ თავისი თავი იპოვოს ასე ვთქვათ აი როგორ თქვენი პოვეთ თქვენი თავი მადლობა ამ შეკითხვისთვის მაგრამ იცი რა ამ შეკითხვას ეს ამომწურავ პასუხს ვერ გაცემ იმიტომ რომ ეს თავის თავად ხონდეს სული წმინდის მადლი არის ნიჭერება ადამიანის საერთოდ თუ ჩვენ ამას ვაკეთებთ მოდის მაინც მაგლიდან აი სურვილი უნდა გქონდეს რაღაცის გაკეთების და შრომ არ ეკარგება რა. ახლა გავლენები ყოველთვის არის და ყოველთვის იქნება. სხვანაირად ხელოვანი ვერ შედგება. რა თქმა უნდა, წინათაობის, იმის წინათაობის, ლექსონ ნიკოლაძე წლების მანძილზე, ოთაი სახელმწიფო ანსამბლში, ეს ბუმბერაზი ქორეოგრაფი, ასავლი და რა ვიცი რა, ძალიან ბევრი შევიძინე ამ ადამიანიდან და საერთოდ მომიწია ისეთ ადამიანებთან ცეკვა. აი თავისი პორტრეტები, კლასიკური პორტრეტები შექმნეს ქართულ ხალხურ ქორეოგრაფიაში. და ალბათ ამან განაპირობა ის, რომ როგორც თქვენ თვითონა მე ახლა ისე იმენად ვერ ვცო მაგას რა ახლა ტრანსპორტის რაღაც დიდ მოცეკავეთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში მეტყოლებს მაგრამ ხო ხედავთ არა ყოველ შემთხვევაში ხო ისე ახლა მიამიტურად მიამიტიც არა ვარ ისე რომ არ ვიცი არაფერი და ვაიმე და ეს შემოთაშრომით მოდის აბსოლუტურად ყველაფერი არა ეს მაინც ნიჭი მოდის სული წმინდის მადლი არის და აქედან გამომდინარე ალბათ გეხმარება რა ყველანაირად იქეთ ოჯახიც გეხმარება რაღაცა როცა ხელოვანი რაღაცა იწვის იწვის რა ანუ ცნობ რომ აი ეს შენი საქმეა ჩვენ იმ ბიჭებს ვინც ერთი პლეადა ვიყავით ხო თითქმის სხვა საქმე არ ყოფილა რა და ის დიდი ხელოვანი ხო ვინც წეღამ თქვი და ბევრი არიან კიდევ რა ჩვენ დროს ყაზბეგურის ცეკვა ჩვენთვის იყო რა როგორ გითხრათ ხო ჯერ დიდი პასუხისმგებლობა იყო ხო საურ პაპიაშვილმა იცეკვა შემდეგ თემური ცეკვავდა წლების მანძილზე შემდეგ მე მომიწია ცეკვა და რაღაცა ისეთი თაობა შეიკრიფა ბადრი ცხოვრებოვი იყო ძალიან მაგარი მოცეკვავე ჩვენი თაობის თენგიზ ბაღდავაძე ხვიჩა ბადრი ესათია რა ვიცი უგრეხელიძე დათოს ციფოსმო ხო ამ ბიჭებთან ერთად გემალ უნდაძე აც გარდაცვლილი ძალიან ისეთი პიროვნება ღმერთმა გაანათოს მისი სული თედო ელიკაშვილი რა ვიცი ხოსე კი რა რაღაცა მინდა რომ ყველა არ მოდიშ ვიხდი იმ ბიჭების წინაშე რომ აი მეგობრობდი სხვანაირად არ იქნებოდა ისინი რო არ დამხვედროდა ხო ისე მეგობრულა ჩემი გელა წერეთელი და ეს სოსო დეკანოსიძე ეს ბიჭები ჩიკუთან ერთად მომიწია ცეკვა არის რა რაღაცა რა ვიცი ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო ეს ხალხი რა ერთი შეგვეთ ახლა აბსაუბრობ ანდილოსნებზე რა მომეთეს ალბათონ ინოს ხელა ადამიანის ამ ხელა დიდი ყორიფე ადამიანი რა ვიცი რა ამ ხალხურ ქორეოგრაფიაში აი აზრება როგორც ფენომენი დედა დედოფალი აი ცი რა რომელი სიტყვებით უნდა შეამბო მერთვა გაანათოს მისი სული ბატონ თენგიზი პიროვნება ბატონ შალვა აი თქვენ წაგან ახსენეთ ბატონი ენვერ ხაბაძე აი მის შესახებ რო ვისაუბროთ და შემდეგ ლოგიკურად გადავიდეთ აი ანსამბლ ბათუმზე უკვე თქვენს მოღვაწეობაზე აქ უკვე როგორც ქორეოგრაფის აი მის შესახებ რო გითხრათ ამ სიტყვა მოღვაწეობა ხა აი ეს ჩემი მხრიდან ცოტა ეს არ მიყვარს რა როგორ არ მიყვარს მაგრამ მოღვაწეები უფრო ეს ხალხი იყვნენ ვინც მე ჩამოთვალეთ და ჩვენ მუშაობთ აქ
გვეძლევა იმის საშუალება, რომ ჩვენი თავი გამოვავლინო. რა შეეხება აჭარის ანსამბლს, მე7 კლასში მოხდა ეს ჩვენ და გაუცნობიერებლად ახალგაზრდული ანსამბლი იყო და მოკლედ თუ ანსამბლი არ არსებობდა, ჩემი პარტნიორი იყო მალხაზ გოგი ბერიძე და ბავშვობიდან ერთად მომდივარ. მოხდა ისე, რომ პიონთა სასახლეში თან ჩამოყალიბდა ახალგაზრდული ანსამბლი. თემურ ბიბილეიშვილი ხელმძღვანელობდა, რომ წავიდა ეს ბატონი რეზო, ბატონი თამაზი, გადავიდა პარკში, სასახლეში მოვიდა ბატონი თემური. და ერთი წელიც არიყო ამ ადამიანთან მომიწია მუშაობა, ნუ და სა რა ქვია, ბატონი ენვერი მოიყვანა რეპეტიციაზე. ო ახალგაზრდული ანსამბლი და ეს რო ყოფილიყო, ალბათ თავისი ის ჰქონდა ამას რა, რაღაც გათვლები ჰქონდათ, რო აი სტუდია არისო მაშინ სახელმწიფო ანსამბლში, ეს აჭარის ბიბლიოთეკის სახელმწიფო ანსამბლში, და ალბათ აი აქეთკენ მიყავდათ რა. და მე მოხდა ისე, რომ სტუდია კერა და ანსამბლში მოგვიწია რა ცეკვა, მე ძა მალხაზის მერვე კლასიდან, უკვე მერვე, მეცხრე, მეათე კლასი ამ ანსამბლში მოხდა ამ ბუმბერას ადამიანთან, ისე აბსოლუტურად სხვა ის იყო, უკვე გარემო აბსოლუტურად სხვა, მიდგომა სხვა, ხედვა ქორეოგრაფიის, ნუ ახლა მაშინ რას გძლობს სოლის მოსწავლე, მაგრამ რო სხვა გარემოში მოხდი ეს ნამდვილად ვიგრძენი და პასუხისმგებლობაც მომემატა რაღაცნაირად და უკვე ჩავთვალე, რომ ეს არის ოჯახი და ამ ადამიანის 8 წელზე ეხლა რა ვიცი, ეხლა ეპოქა შექმნა ახლა რა, სამი ციკლის ავტორია: ორუმი, ადაგანა, ლაზური. და რა ვიცი, დღემდე ეს მარწველდება რა და ხალხს უფრო აი ეს ძველი ტრადიციული უფრო მოწონს, მე რასაც უყურებ ახლა ჩემი გამოსვლებიდან გამომდინარე ვამბობდა. ვინემ რაღაცა კი ტრანსფორმირება უნდა მოხდეს და ცეკვა, ცოცხალი ორგანიზმია, რა თქმა უნდა. ხო, რა თქმა უნდა, ტრანსფორმირება უნდა მოხდეს. მაგრამ ქართულ ცეკვას თავისი შინაარსი, დიდებული შინაარსი, ხო, აი დიდი ტრანსფორმაცია არ ჭირდება რა, ისედაც უკვე არის ისე რა, კლასიკურათაც და იმ წიაღიდან წამოღებული ფესვებს ისე არის, რომ აი მყარად დგას და ეს ამ ხალხის დამსახურება და ბატონი ენვერის დამსახურება, რა თქმა უნდა, ერთმა განათოს მისი სული და შემთხვევითიც არა მადლობა უფალს, რომ აი ბიჭების მონდომებაც იყო თემურ ოლქვაძე, სამხატვრო ხელმძღვანელია და აი მისი მეშვეობითაც, მისი პირადი ურთიერთობა ჩავთავლოთ თუ გინდა ეს და შემოქმედებითი, აი მისი მეოხებით მოხდა ის, რომ მე ანსამბლში დავიწყე მუშაობა. მთავარი ქორეოგრაფი ვარ ანსამბლის 2010 წლიდან. ისე მართალი გითხრა, არ მოვიაზრებდი. ერთადერთი ჩემი სურვილი რაც იყო, ჩვენ საზღვარგარეთ ვიყავით, რაღაც შოუებში მონაწილეობდით რა, ჩემი ჯგუფი ყავდა კავკასიონის სახით, მე და ანგული ქავთარაძის ერთად ჩამოყალიბებული და ოთხი ადამიანი ვიყავით აქ, შოთა ჯიშკარიანი ეწოდინება, ხო, სახელმწიფო ანსამბლის ქორეოგრაფია, მთავარი ქორეოგრაფი ქუთაისში, ჩემი ნამოწაფარია, ესეც მოსავლე იყო და ნუ ვინც ვენდობოდით ერთმანეთს, იმედო ყავლაშვილი ეხლაც ამტერპენში არის, ეხლა ბელგიაში არის იმედო თავის ცოლთან ერთად, მის მეუღლესთან ერთად. მოხდა ისე, რომ ჩემი ბიჭი იყო კიდე რა იმაში სტუდიაში ცეკვავდა, მაშინ ჩვენი სოხიშვილის ანსამბლის სტუდიაში. მოხდა ისე, რომ ეს ოთხი კაცი ძელვადიანი კონტრაქტით შვეიცარიაში მიგვიწვიეს, ნოგი ჩაკლინის შოუ იყო იქეთან, მერე ისე გადავიდა, რომ ალეტი შოუ საფრანგეთში ერთი წელიწადი და მერე ამას მოყვა აგენტები, რაღაცა ის უფრო გაიხსნა ესა და გაფართოვდა უფრო უკვე რვა ბიჭი შემადგენლობით მიგვიწვიეს ავსტრალიაში, კონტრაქტი უპიტერე არის ესეთი, იქ თეატრში სადაც არჩეული ყავდათ
გოგოები, მოცეკვავეები, 2000 ავსტრალიელი გოგო და ნარჩეული 17 საუკეთესო. 10 გოგო მუნენ რიჟის მოცეკვავე იყო. და აი ამ იმაში მოხდეთ, ეს ისე მართალ კითხა, ისე გაუცნობიერებლად მოხდა რა, უცებ, მოიცე, უცებ რა ეწობა. ხო, აქ ქორეოგრაფი თვითონ შოუს ქორეოგრაფი იყო მაიკლ დარინი, ეს ცნობილი ქორეოგრაფია რა, ბრავო, სინგარას, მულენ რუჟის, ტემპო რუჟის შემქმნელი, რომელსაც ძალიან დიდი დადგენა ჰქონდა და ამ ადამიანს მოეწონა ეს ჩემი ნახა რა, მოეწონა და ეს ხალხი შეასრულებენ იმასო, რაც მე მინდაო და მოხდა ისე, რომ ეს კონტრაქტის ლამაზად და კარგა ჩავამთავრებდი. აი კოსტუმირება კიდე თავისი გამარჯვებული ხან 2000 წლის საუკეთესო ინა რანდელი, ადამ დიონი. მერე მოხდა ისე, რომ კორეელებმა იყიდეს ეს შოუ. ახლა ცოტა გადავდივარ და როგორ მოხდა აქ. ხო, კორეელებმა იყიდეს, ნაციონალურ ბალეტთან ერთად გამოდიოდით და თავი ჩვენ პროდიუსერები ან აი პროდიუსერებიც და ჩვენც ერთად გადავედით სეულში. აი ერთი წლით სამუშაოდ და იმათი ნაციონალური ბალეტი 9:30 საათი მათი იყო და ჩვენ საათ 9:30 მოდიოდით იქ იყო ცნობილი მოცეკვავე ჩამყვანი არგენტინა ილარიო, აი საფრანგეთიდან საერთო ის იყო რა შეკრული. ძალიან დიდი კასტი იყო, დაახლოებით 40 კაცი შემადგენლობით და ძალიან საინტერესო შოუ ზინგარა. აი აქ რო ჩამოვედი იქ რამის სოფელი, ნუ ქორეოგრაფები კი იყვნენ ძალიანათ იმის, მაგრამ შენი აქტის ქორეოგრაფი შენ უნდა ყოფილიყავი და მოხდა ისე, რომ ორი აქტის ის მომანდო პრიტო პროდიუსერმა რა, ხამის სოფელი შეგნა და ქართული პოპული რაც იყო და იქ ჩაეყარა პატარა საფუძველი ღამის სოფელში, რომელიც ეკვის დადმაც მინდოდა რა იმერხეული, შემდეგ ესე გვა გამახორციელე ამანსაბში, იმიტომ რომ უფრო რა ვიცი რა, ყველაზე მაგრად ალბათ ამანსაბს მოხდებოდა, იმიტომ რომ ამ ხაბაზე სახელობის იყო თვითონ ემრულა ნაწარმოები არის კინო მოთხრობა დაწერილი, ესეთი რამან სურმანიძე, რამა სურმანიძე არის ამისი დამწერი და აი ამ ნაწარმოებზე ავაგეთ ეს სიუჟეტი რა, იმერხეული და მინდოდა ამ ცეკვის აქ ისე გაკეთება, მეთქე მოუხდება თორა ისე, რომ ახლა ანსაბში რომ მოვიდოდი და ვთქვათ ასე ამდენი ხანი და მთავარ ქორეოგრაფად მართალი გითხრა, აი რა მოვიაზრებდი ჩემ თავს და მოხდა ისე, რომ მოსული და ისეთი ლამაზი ატმოსფერო დამხდა აქ და ისეთი რა ვიცი მოცეკვავების დასი თვითონ მუსიკოსები, ხელმძღვანელობა, კარგი კასტი შეიკრება რა ერთი სიტყვით და უკვე რა ერთი ოჯახი ვარ რა ჩავთავლოთ და მადლობელი ვარ რა, ყველას მადლობელი ვარ, ვინც მომცა ამისი საშუალება დღემდე რომ ამათთან ერთად ვარ. ჩემთვის ყველა ისე მართალი გითხრათ, თქვენ ყაზბეგური ცეკვა ხა გადავედი ცოტა იქეთ და ყაზბეგური, აი ყაზბეგური ცეკვით მოხდი მოგეხსენებათ რა, იგორ მაისეევი 90 წლის, ო, 6 მოცეკვავე წავედით და ეს იყო ხა ჩემთვის, ეს არის აი ჭერი და აი ძალიან დიდი გასახსენებელი რა, აი გასტროლებზე ამ კონტინენტებზე და ინგაზე არ ვეთქვი ხო, აი ოგენტიკი ბრაოში იმაში ამაში, ეს არის ძალიან დიდი მოცეკვავისთვის რა, აი ესეთი ატმოსფეროა, ოჯახი არის რა, ქორეოგრაფიული ოჯახი რო უყურებ რა, ყველა პროფესიონალია და ყველა პროფესიონალი არის და ყველაზე დიდი ბერნიერება და რა ვიცი რა, სიხარული არის რომ პროფესიონალთან ურთიერთობის საშუალება გეძლევა ისევე როგორც თქვენთან ახლა ალობა კითხვებისთვის და მეორე იყო ის რომ ვირსკის ანსამბლის იუბილეზე პაველ ვირსკის 100 წლისთავი იყო და 70 წელი შეუსრულდა ვირსკის ანსამბლს უკრაინაში და სწორედ იმ იმერხეული ცეკვით ვიყავით მიწვეული და რა ვიცი რა, ალბათ გამართლება. ხო გამართლება. ჩვენ ნახეთ აი იმ ვიდეოს ჩვენს გვერდზე დაახლოებით მილიონამდე ნახვა აქვს უკვე. აი სატრუკო ნაწილი სადაც გაერთიანდით თქვენ ერთად და ეს კიდე ცალკე აღნიშნას იმსახურებს ნამდვილად. ეს ხო. ბატონ შალვა, მე მინდა ვახსენო ახალი ქორეოგრაფიული კომპოზიცია ფხოველთა ჯავარდენი, რომელმაც რა ვიცი აი
ჩვენ ძირითადად თბილისში ვარ და ისეთი აღფრთოვანება გამოიწვია იქ, რომ აი როგორ შეიქმნა ეს ცეკვა, რა იყო ამის ინსპირაციის წყარო და ზოგადად ხშირ შემთხვევაშიც რა არის თქვენთვის ინსპირაციის წყარო? ინსპირაციის წყარო ზოგადად არის ის პედაგოგები, ის მოცეკვავეები, ვისთანაც შეხება მქონდა და ვისგანაც ვისწავლე, მაგრამ არის მეორე მხარე, ზეგავლენები კარგია, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ ზეგავლენებიდან არ განთავისუფლდი არა, ცოტა გაგიჭირდება საკუთარი თავის დამკვიდრება. არ ვიცი როგორ რაფერ გამოდის, მაგრამ ვცდილობ ყოველ შემთხვევაში და დიდი მადლობა ეს ხალთა ჯავარდენზე. ეს არის ფიცვერცხლის თემაზე აწყობილი რა, ჩვენ ვართ ქართველები. ჩვენ გვაქვს უნიკალური ფოლკლორი. და მეთუმეტეს ახლა კულტურა, ნუ რაზეა საუბარი, რომელიც მრავალწახნაგოვანია და ერთი ამ კომპენტანგანი არის ის, რომელიც აი გულის წარღვია, ქართული ქორეოგრაფია. რა ვიცი, ამ აქედან გამომდინარე, იქედან ის გამოცდილება, ის ნასწავლი, აზროვნება იმ ხალხის, ვისანაც მომიწია მუშაობა, შეიძლება ბევრი რჩება და ფუტიშ ვიხდი რა ამ ადამიანებთან. არა, ძალიან მქონდა მართლა რა ის ბედნიერება და პრივილეგია, რომ საუკეთესო ადამიანებთან მომიწია აჭარაში. აი ციმციმა იყო, იმასა მომიწია ცეკვა, ჯახუტაშვილი, თამაზ ჯახუტაშვილი გენიალური იყო პიროვნება და როგორც მოცეკვავე. ორი თვე მოუწია ზოგიშვილი სანსავში და მერე ქალაქმა მოითხოვა და ატომღაც ყოველთვის გულდაწყვეტით ქალბატონი ნინო იხსენელდა, რა შვება როგორ არის, ახლა ისეთ პიროვნება იყო. ბევრი ბევრი სხვა, საულ ლაზიშვილი, ამათთან ისეთები რაღაც მეგობრული დამოკიდებულება თაობებით და გამომდინარე კი არა, შემოქმედებითი შეხება მქონდა. და ბატონი ლექსო ნიკოლაძე, ნუ რა ვიცი, ახლა იმპროვიზაცია ასაც ქვია ილეთების, აი იმ ასაკში მომიწია 24-23 წლის ასაკში, უწევრ რო იხსნება ყველაფერი და აი რაზგავში რო არის რა უკაცრავად ცეკვავე რა. ბატონ შალა, აი რაღაც ეტაპზე, რაღაც ეტაპზე ხუთან რაღაც ასაკში ცეკვაში მიმბაძველობა კარგია თუ ცუდია? რა თქმა უნდა ეს ყველაზე ადვილი არის რა, ეს ილო ძენი ხალხის ნაპრამია. არის სამი რამე, რომელიც ახასიათებს ადამიანს. ეს არის მიბაძვა, რომელიც ყველაზე ადვილი საქმეთ არის ჩათვლილი, მაგრამ მეფლიო კლასისე ადვილიც არ არის, თუ სწორად ბაძავ, კარგი არის და გეხმარება ყველაფერში. აზროვნება და გამოცდილება, ეხლა აქედან გამომდინარე, გამოცდილებიდან გამომდინარე, ხო რაღაცები იკრიბება, მოდის, ილექება ნელ-ნელა რა ამაში და იშრიტება და მე ის საუკეთესო, ნუ ახლა ამის უნარი თუ აქ და ღმერთის წყალობით ხდება ყველაფერი აბსოლუტურად მოსაციდან მოდის, ჩვენი საარსებო წყარო მოდის ციდან და მადლობა უყავს ამისთვის და გაძლევს ყველა აი ამის საშუალებას. და რა თქმა უნდა მებაძველობა აქ ასლაპარაკობ, როგორ შეიძლება ინსპირაცია და ის არყოფილიყო თემურ ხოზაშვილი, საზგურა საურპაზე პაპიაშვილი, როგორ შეიძლება რომ არ ყოფილიყო, ხო ეს ხალხი, ეს უფროს თაობის თუნდაც ბევრი სხვა იქ ქუთაის სახელმწიფო ანსამბლში იყვნენ, კიდევ ავთო იყო ოპალიანი, ზურა, საკანდელიძე, რეისიონი ვახსენე, რუსთავის ანსამბლში ჩემი პლეადის მოცეკვავები, თამაზ კომახიძე, ცოწენიძე, ჩვენი გოჩა, რა ვიცი, გურასაშვილი, ზურა, აი ბევრი, ძალიან ბევრი არიან, ჩემი ზალიკო, ობიზონი, ამან ყველაფერმა მეგობრობამ, ერთმანეთთან მოფერებამ, სიყვარულმა, თავარი არის ერთგულება რა და უნდა გიყვარდეს ის, რასაც აკეთებ და ურთიერთობა კაცთან და არ უნდა შეგეშალოს ცხოვრებაში, ისე როგორც ვაჟკაცი უნდა იყოს კაცი რა, ამისთვის უნდა იყოს მოწოდებული პირველში და დანარჩენ სუფალი ღმერთი ამას ყველაფერს მოგეხმარება რა, მე მგონია ყველაფერში. მე ვთვლი რომ აიც ეს აი ამ ხალხის დამსახურებაა, ჩემი სურვილი და მონდომებაც იყო
და უფლის მადლი არის რა, უფრო ყველაზე დიდი ეგ არის და არ ვიცი. ნახოთ აწი რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ მე ყველას მინდა მადლობა უთხრა რა, თქვენს განსაკუთრებით დიდი მადლობა მინდა, რომ გამონახეთ რა და აი ეს წუთები ჩემთან დახარჯული. ეს არ ვიცი, ეს არის ფასდაუდებელი არის ჩემთვის. ყველა იმ ადამიანს დიდი მადლობა, ვინც თავისი ამაში ხელი შეგიწყობდა, ვინც მეც მომცა საშუალება ამისა. უმეტეს დიდი მადლობას უყვარდა შემდა უთხრა რა. ნატანშალა, ახლა თქვენ ახალ პროექტზე მუშაობთ, თუ შეიძლება რომ ამას პროექტი დავარქვა და გარკვეულწილად ამას შეიძლება სურპრიზათაც წოვებთ, იმიტომ რომ სოციალური ქსელი გადაჭრელებულია, ასე ვთქვათ. ძალიან დიდი ინტერესი გამოიწვია. აი ორი სიტყვით იქნებ ამის შესახებ. შევეცდები რომ ხო, მაგრამ ისიცი, აი გაუთხელობის პირობა გვაქვს დადებული ამხრივ, სანამ პრეზენტაცია არ მოხდება ამისი, მაგრამ აქ არ არის ესეთი დიდი არაფერი დასამალავი რა, ის ადამიანები ვინც ბატონ ენვერს უერთგულა ჩემი თაობის მოცეკვავეები ვინც იყო, დაჭარის ანსამბლში ნაცეკვი ჰქონდა ჩემი თაობის მოცეკვავეები, აი იმ ხალხიდან გამოითქვა სურვილი, რომ აი რაღაც 100 წლის თავი მოდის ბატონ ენვერის შემოქმედების არა დაბადებიდან 100 წლის თავი მოდის და აი რაღაცა ჩვენი პატევის მიგება გვინდოდა და ეს ის ხალხი არის, როდესაც ახთა ხდება ესეთი რაღაცები, რომ აი ვერ უფასებენ დიდხოლოვანს, ისე ძალიან ბევრი შემთხვევა ვიცი ჩვენ. ოხთა ესეთი ხო წამოსვლა მოხდა აჯარის სიმღერების სახელმწიფო ანსამბლიდან ბატონ ენვერის და მერე შეიქმნა ეს ანსამბლი და ჩამოყალიბდა. და ეს ბიჭები, ვინც აქ ეს ხალხი იყო მართთან იმ დროისათვის, მე გარკვეულწილად რაღაც იგი მიმეწყვის იმაში, რომ აი როიქნებოდა ანსამბლი პრემიერაზე, ვიცეკვე მე ქუჩა თეთვაძე ჩემ პარტნიორი იყო მაშინ, ისა ია გურგენიძე და იმედო ყავლაშვილი პარტნიორები იყო და ჩვენ რაღაცა ჩვენი შემოვიტანეთ აქ ჩვენებური ხალისი ანსამბლში, რა თქმა უნდა, ნუ ეს ბიჭები ერთად გაზრდილები ვართ კაცო, და ბევრნი არნიან ისეთები, რომელიც ახლა შეუძლოთ არიან და ვერ მიიღენ რა მონაწილეობა მასში, მაგრამ მაინც გადაწყდა ისე ჩემოგარგო, აი ის ხალხი, ვინც ბატონ ენვერთან ჰქონდა ნამუშევარი და აჯარის ანსამბლში იყო იმ დროისათვის რა, და რა ვიცი რაღაცა ისე მოხდა, რომ ვიტომ ჩემი ხელმძღვანელობით ხდება პროექტი, ამას პროექტის ვერ დავაგდებ, მაგრამ ისეთი ინტერესით არის ხალხი ძალიან, მე მგონი რა არის ცი, აი ძველ მოცეკვავეებს მოწყურებულია ესა მაყურებელი რა, უფრო მეტ იმას ხედავენ ამ დროს, ისეთი ძალიან ძლიერი თაობა მოდის ხედავ, ძალიან ძლიერი თაობა, ტექნიკურად გამართული ტექნოლოგიური მასალა, ისე ფლობენ ძალიან მაგრად ფლობენ რა ამას ყველაფერზე, ავიც მიამაყება იცი ბაჩანდროს კიდე იქ აზბეგურის ბიჭები რომ მოდიოდნენ, ჩემი კახა დაშნიანი, ჩემი ჯიმი, ეს ბიჭები რა ვიცი რა, შემდეგი თაობა წამოვიდა ესე თქვენი და წინა თაობების დამსახურება, რა თქმა უნდა ის რო არ ყოფილიყო დღეს ეს არ იქნებოდა, ხო რა ვიცი ხო რა, კი რა თქმა უნდა იმ წინა თაობის დამსახურება ეს ყველაფერი ახლა ე გითხარი და კიდევ დამეორებ ეს ინსპირაცია მოდის აქედან რა, იმას უყურებ რა შენი თავისი ხაზი აქვს კაცო რა, ზავერ პაპიაშვილს ფასბურში ძალიან შეკეთეთ ესეთი მოცეკვავეები გამოჭედა რა ყაზბეგურის რა, ესე ადვილი არ არის ეს. ბატონშალო, აი მე მინდა გითხოთ მოცეკვავისა და ქორეოგრაფის ურთიერთთანამშრომლობაზე, აი რამდენად აძლევთ თავისუფლებას მოცეკვავეს შემოქმედებით პროცესებში, აი მაგალითად დადგმა როცა მიმდინარეობს, რაღაც ვარიანტულობებს განიხილავთ, რაღაცა დოზით რა თქმა უნდა. რატომ უნდა, როდესაც თემა არის არჩეული, ფინანსურად უნდა გამართოს, რომ ქორეოგრაფზე კარგად არავინ არ იცის, მაგრამ ვაცნობთ, ახლა ეს ხდება როგორ, ახლა ჩვენ ჩვენ ხატვარი ვყავს, გოგლა გოგიბერის, მიჯერესი ხატვარი არის კოსტიუმების, ან ისე ხატვარი არის, ჩვენ დანატური თეატრის შარიერა ხატვარი, ხატვარი გოგლა, დამსახურებული, აი რაღაც საერთო ენა გამონახე და ეს ერთად მუსიკასთან ერთად ვიდება ეს სამუსიკო
შემსრულებლებიც ისეთი ნიჭიერი ხალხი ენახა მაპატეთ ენერგოუბერიძე რაც გარდაცვლილი უნიჭიერესი ადამიანი აი წლების მანძილზე ან თითქმის 10 წელი ერთად ამასავში მოგვიწია და მუსიკოსები ჩვენი ახალგაზრდა რუსლანი იაშას სტელი ჩვენი ჯანელაშვილის ყველაფერი ეს რაღაცნაირად ეს კასტა იკრიბება და მოცეკვავებთან ერთად რა თქმა უნდა ამას ის საუკეთესო ვინც არის აი ყველა ერთი დონის ვერ იქნება მაგრამ აიც ვისაც მოიაზრებს შენ რომ ეს აი ამას ისე შეგისრულებს როგორც შენ გასაღება მე ხდება ისე რომ აი შენ რომ მოიაზრები შეიძლება იქ მეორე უფრო მეტი ის აჩვენა მაგრამ თავისუფლებას ვაძლევ რა თქმა უნდა სხვანაირად არ გამოვა ოთა მაგრამ იმართულება ძირითადი სტილი როგორც არის ხო აი ეს ახლა საუბრობენ სტილიო ჩემი სტილი ასე ზოგიერთი გაგეცინება სტილი შექმნას ამა 4 ადამიანმა რა საქართველოში არ მინდა ეხლა რო გული დავწყვეტო ვერდო რაღაცა და ასე არ შეიძლება ყველა ვისაც უცეკვია რა ჩემი სტილი მა ჩემი ოა დავით შეიძლება ამობენ იმას რომ აი შეიძლება იყოს უნიკალური მოცეკვავე მაგრამ როგორც ქორეოგრაფი ვერ ჩამოყალიბდეს ისე იმ დონეზე როგორი თქვათ სახეთ შექმნა ო იმაში ცეკვაში ადამიან მაგრამ არის მეორე მხარე მედას მეორე მხარეა აი როგორ წარმოგიდგენიათ ადამიანს რომელსაც არ უცეკვია საშუალო დონეზე მაინც ის იყოს ო კარგი ხო ხო არა თუ რა ასაულოს ხო ეს ცოტა რაღაცნაირი ხო და გავლენები უნდა განთავისუფლდე რა აგენდან არ არის საჭირო ის აი ახლა იმდენად დიდი ის არის მასალები იმდენად მოდის აი კომპიუტერი ეპოქა არის ესეთი რა კომპიუტერული და ყველაფერი ადვილად ეცემა ეს ხელისგულზე აი ესეც უშლის ასე მგონია რა მე ნაკლებად ხარ ამაში ჩახედული რა თქმა უნდა უყურებ ამას ყველაფერს ისე არ გამოვიდეს რომ რაღაცა არა პერეკეთ დაცვა აუცილებელია ის დადგმები რაც იდგმება ახალი და ეს დრო კარნახოს საინტერესო ეს უნდა ნახო მაგრამ რაღაც ისეთი უნდა გადმოიღო ადამიანმა რაც შენ გამოგადგება და რაც თვითონ საქმეს არ დააზარალებს ამას და უკერფავშა უნდა გახვიდე ასე ვთქვი რა რა ვიცი და ცოტა თავიც უნდა შეზღუდულიცი სრული აბსოლუტური თავისუფლება ადამიანს აღუპავს რა და აი ხევანდელ დღეს აი საუცილებ კიდევ კარგი ხო შემახსენებ აი თორე ძალიან აი უნაკლულები ქნებოდა ხევანდელ დღეს მიუხედავად იმისა რომელი ასალ პროფესიონალ ანსამბლზე მაქვს საუბარი მიუხედავად იმისა სადაც არ უნდა ცეკვავდეს მოცეკვავე ვისაც ქართული ჩოხა აცვია ვისაც აი მანდილს ატარებს ალილოსან ხაბატონ ცეკვავს ხო მე ვთვლი რომ ეს არის გვირობის ტოფასი იმიტომ რომ ეს ანაზღაურება ოჯახები უნდა შექმნან ადამიანებმა ეს ანაზღაურება რაც არის ეს ხელფასები ეს სასაცილოა ყველაფერი რა ვიცი ამას თუ გაითვალეს ეს უნდა იყოს სახელმწიფო საქმე უნდა იყოს მე ასე ვთვლი რა უნდა უნდოდეს რომ ერის გადარჩენა სიმღერა და ცეკვა ეს არის ჩვენი გენოფონდი ხო რა ვიცი აი ამას მიხედვა ჭირდება მე მგონი და გვირება თუ რა ყოველ შემთხვევაში რომ ფეხი იტკინოს ეხლა ბიჭებზე მაქვს რა აქცენტი გაკეთებული მე ხო რაცა მოცეკვავები ხარ ეს და ვიცი ეს რას ნიშნავს ფეხის ტკივილი ტრავმა მთელი წლის ბიუჯეტი არ ყოფნის რომ იმან თავს უმკურნალოს და ეხლა როგორ უნდა გამოყვებოს ოჯახი ვისაც ოჯახი ვინც უნდა შექმნას აი ესე გამოდის რომ ჩვენ ვინც ქართულად მოიაზრება და ტრადიციულ წიაღში არის ამ ხალხს უყოვავთ რა და რა ვიცი ეხლა მეც ვიცი მართალი გითხრა რაღაცნაირად გამყოლებული ვარ იმით რომ აი შენიშნასაც ვეღარ ვაძლევ ისე რომ ვიცი რომ აი ვერაფერს ვერ უკეთებ ისეც მოცეკვავიც ხო აი ამ მათ შეგნებაზეა მათ
კულტურაზეა და რაღაცა ერთ ურთიერთ პატივისცემაზეა რა, ავტორიტეტიც ალბათ ჰიდროს თამაშობს ამ შემთხვევაში და მადლობა რა ყველას რა, ყველას რა, ვისაც კი ჩოხა აცვია და ის სუფთა გულთანაკ ბიტანელი არა, ნუ სვანერად არ შეიძლება გაძალები დღეს მინდა გაძალები, გინდა თუ არა ეს გეჩვენ იცით რა, ხელფასიც არის და რა ნაცაურებაც აქვს. ბატონ შავზა, ზოგადად როგორ ფიქრობთ, რა როლი აკისრია ქართული ცეკვა საზოგადოების ცხოვრებაში? მე ვთქვი და კიდევ მეორე, ეს არის ქართული საქმე და პირველი და უმთავრესი და სასიცოცხლო მნიშვნელოვანი კარგი იქნება, რომ აი მეტი განათლებული ხალხი ხავდეს სფეროში და მეტი განათლება, მეტი სინათლე შეიტანოს რა. პრაქტიკაში ვიცით, რომ პრაქტიკული დისციპლინა ცეკვა, მაგრამ აუცილებელია თეორია, დრამატურგიულად უნდა იცოდეს, როდესაც ბავშვთან მიდიხარ, როგორ გაშალო დრამატურგიულ სტრუქტურად, როგორ ჩაატარო ესო ყველაფერი, საჭირო არის რა. სამწუხაროდ ცოტა ამაში მე მგონი მოვიკოჭლებ რა. ნუ მე ვსწავლობ დღეს და ასეა ჩვენ სანამ ვართ ამ სფეროში მუდმივი შემოქმედების, ასე ვთქვა, სწავლების პროცესში ვართ რა. და უსურვებდი ამ ახალგაზრდას ისე რაც ესე ნიჭიერი, ძალიან ნიჭიერი თაობა მოდის და მეტი განათლება, მეტი განათლება და ცხოვრველი და მისწრაფება განათლებისადმი რა. ბატონ შალვა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ იმისათვის, რომ დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი იყავით და რა ვიცი, ხანგრძლივ წარმატებულ შემოქმედებით საქმიანობას გისურვებთ. თქვენ ძალიან გვიამაყებით, თქვენ ძალიან დიდ პატივს გცემ და თქვენი ანსამბლი ჩვენთვის ძალიან საამაყოა. დიდი მადლობა, მე ძალიან დიდ სიყვარულს და სიკვდილს მოგწევა. არ ვიცი, მე კიდევ ერთხელ მინდა დიდი მადლობა მოგიხადოთ და აი სწორებისთვის არ დამიტყეთ და ანუ რისი თქმაც მინდოდა, შეიძლება ყველაფერი არა, მაგრამ ერთ გადაცემაში ამას ვერ მოათავსებ, სორია. ელენა, მე ალბათ ვეკნება იმ საშუალება, თქვენც ისე იქნებით, ის ხალობით, ღმერთმა მოგცეთ იმის საშუალება და იმის შესაძლებლობა, რომ აი ეს ძირეულად ისე აი ეს მარგალიტები რაც არის, ხო, აი ესე დაანახოთ ხოლმე რა. მე მადლობელია ამ შესაძლებლობისთვის, ხომ მომეცით და რა ვიცი, მადლობა ყველას, ყველაზე დიდი მადლობა.